ეთერში ხარ. რამდენი ისანი დააჯარი მე დღეს? 25. ჰა? 25. 25. იქ მაღლა რა გახინ შემოდები? აი ისე ჩაიყველი მაგა. ორი ყველია თუ ჩაიყვე? ა? ორი ყველი. აი მაღლა ჩამოგიდვია ძროხა მაგა. ძროხა მაგა შეგიჭამ. ნანა ვაჰა, დაინახე პრიამო ეთეში. ფერი მაშინა გინდა? ო, რა გაძვილები არა და პური ყველი ჩა. შე, ბარა, აი რა, 1000 მანათა სადაი მაშინა იე. დანვადებას გავაკეთებ ერთ დანარჩენს. დაი ახლა გამოვხოდი რომ ჩვენ შევიძლია ხელფასი რამდენი გაქვს? 3000. 3000? იმედინი არ გახნენ. 1000 ლას ვიქრეს 9 მანათ. 1000 ლარს პრომანათი? უა. მე კიდევ კაფე. მე მე. ხუროში. ეჰე, დიდა, ნანა რა სწერდა? აუ, რა სასტავიაო. ო, კაია. მაგრამ ვიდაბი დაიწყო წერა კითხვა, ხო? ვიდაბი დაიწყო ლაპარაკი ამან. ამან თუ გაბლიჩა ჯალაბიანი ნათი, მე რა ამას ვეღარ მეშორებ. ე ნინო შუმლია ნინო. ნინო, ხემშია ნინო შუმლია. რა იყო ნინო? აცხა თუ ნახივართ გოსბორაბე, რა ვიცი. მაშინით შეარდა. არა, აი 1000 მარათია მაშინით არ შეარდა შენ ზავი. 1000 მარათია. ჩემი ზაფირა მე იყო გაჩერული. ჩემი ზაფირა ეგ ერთგას, ე? იგერე. იგერე. ეგერე ბოლო მანქანა რომ გია. ნი? ჟანა არიზამს მაგრეო. რატომ არიზამ? ჯალაბიენს საერთეს არიზამს, რატომ არიზამ? რა არიზამ? არიზამს გეცი ბაცო, რა არის? რა არიზამ? რა არიზამსო? ეკითხებია. კონტროლიორი. რა არიზამს? ნანა. ნანაო. ერმანის თუჩო. გაწევია. აი, გამოვდა. რა მინდოდა დავდო ფოტო? ანი მაგარი აჯოვოდი. ანუ ძირი ხარ ისე. ძირი ბავშვანა მე და გამოვიდა. ე რა ვიცი, ხჩინვის და აი ეს რა უშეკილო და ეს საჭვირი თუ რა მანქანაა? შეიძლება საჭვირი. ჰა? ჩარდე ახლა ნახე მაგ დაპირეთები იქნება. მე რა ვერ ჩარ. მე. აა, შენ მეგობრებს შეამბავ. ჰა? მეგობრები და რა პრობლემა? მე ამ მეგობრებს ჩემ ფეისბუქზე ხომ არა. ჩემთან არ ხარ მეგობრებშიო? მე რა მაგ ფეისბუქი როგორც მე ფეისბუქი შემომდივა. დაი გამიერა იგი. აა. ნაი. ეს შეიძლება დიახ დავწერო. ეს შეიძლება. მე ასულელი. მოყურე. ო, შემიკუთა ხომ დონია რა. ის დაპირი ეთერი შედავრაშკის. მე რე? ანუ კაცი ხარ თუ? აყურებიერი ნაკარი. რატო დააპოვო?
ზეას. აჰა. აი, ცოტა გვიან მოდის და. ო. აი ეს მაშრუტი დავდივა მანქანა მიჩე გაჩერებული იყოს. და ფეშე სხვა ბიჟანს. ანი რა შემსხვა. ახლა გაფიშებდა. აცეც არ უცდი, რომელს უცდია. Okay.